სახელი და მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ამინ. დღეს ჯვართაყვანისმის დღეა, როცა დიდი დღესასწაული ახლოვდება ხოლმე. მე გადავეშვები წმინდა წერილის და სასულიერო პოეზიის იმ საღვთისმეტყველო წიგნების პოეზიის უკიდეგანო ოკეანეში ძმანო და დანო. დრო ჩვენთვის ჩერდება, დაღლას ვერ ვწლობ და რაღაცნაირად სულიერი სიტყვების ექსტაში ვარდები. განსაკუთრებით როცა არის ჯვრის დღესასწაულები და აღდგომის დღესასწაული, ნუ ყოველი კვირა აღდგომის სიმბოლოა ძმანო და დანო. ჯვრის დღესასწაული არის ყველაზე მომეტებული. აი მაგალითად, დიდი მარხვის შუა კვირა, მესამე კვირა არის ჯვართაყვანისმის ხსენება. ვნების კვირაში დიდი პარასკევი ჯვარს ვიხსენებთ ძმანო და დანო. მესამე კვირას აღდგომიდან ცხეთის ჯვრის, უჯარმის ჯვრის და ხროთის ჯვრის აღმართებაა და ჩვენც ვიღებთ მონაწილეობას ღვთის შეწევნით, ჩვენ ღვთაწილად მრევს, ჩვენ ბლებს მრევს. ხროთის უჯარმაში ჩვენ აგვაქვს ჯვარი. 20 მაისს ახალი სტილი, იერუსალიმის ჯვრის გამოცხადება. ამ დროს, ესე იგი იოანეს ზედაზნელის ხსენებაცა და 12-ა მოწაფეთა. სულთ მოფენობის შემდგომ 4 შაბათს გარდამავალია ცხეთის ჯვარს განსაკუთრებით ამ დღეს ვიხსენებთ. 14 აგვისტოს ცხოველმყოფელი ჯვრის შემოყვანებას. 27 სექტემბერს იცი თქვენ ახალი სტილით ამაღლება უფლისა, უფლის პატიოსანის ჯვრისა. გარდა ამისა, ძმანო და დანო, ყოველი პარასკევი არის ჯვრის დღე. აი, როცა ჩვენ პარასკევს თუ მოუსმენთ ხოლმე წირვას, ცისკარს, მედავითნე სულ ჯვრის საგალობლებია. და ამდენად თუ ამ 7 დღესასწაულს, ნუ 1-2 შაბათს ეხება და 53 კვირაში 50 წელიწადში 54 კვირა 53 ჯვრის დღესასწაულს ერთმანეთს შევამჯამებთ, მაშინ მივიღებთ 60 დღე წელიწადში არის ჯვრის ხსენება ძმანო და დანო ეკლესიაში. გარდა ამისა, 4 შაბათის საგალობლებიც ჯვრისკენ არის მიმართული და ასე რომ ჯვარი არის ჯვრის. მე მიყვარს შობის დღესასწაული, მიყვარს ზომის, მიყვარს ყველა დღესასწაული, მაგრამ თუ ჯვარი არ იქნებოდა, ამ დღესასწაულებს მნიშვნელობაც აღარ ექნებოდა. ეხლა ძმანო და დანო, მე მინდა ჯვრის შესახებ აი ძალიან ისე ვიღაცები, ანტიქრისტიანული ძალები ყველანაირად ცდილობენ, რომ სარწმუნოება შელახონ, მართლმადიდებლური სარწმუნოება, და ესეთი ტენდენციაც გაჩნდა, ესეთი აზრიც გაჩნდა, რომ ეხლა ეუნებიან, რომ აი ქრისტე არ იყო მესია, ზოგიერთ ეუნებენ, რა იცით, რომ მესია იყო, მესიას ელოდა იუდეველები და კატო არ მიიღო მაშინ იუდეველებმა და ასე შემდეგ. აი ამის გასაკვირად ერთ კარგ მაგალითს მოვიყვან. მაგრამ სანამ ამას ვიტყოდით, ამ თემას შევეხებოდით, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ერთ საინტერესო რამ გითხრათ. თქვენ იცით, რომ 17 საუკუნეში სპარსელებმა დაარბიეს პალესტინა და მაცხოვრის ცხოველმყოფელი ჯვარი გაიტაცეს იმ მიზნით, რომ შემდეგ გამოესყიდა, ესე იგი, იმპერატორს, ბიზანტიის იმპერატორს. 17 საუკუნეში იმპერატორ ჰერაკლემ, ირაკლი, მოდი ესე ვთქვათ უბრალოდ თანამედროვედ, იმპერატორმა ირაკლი, ძმანო და დანო, უზარმაზარი ჯარი ბიზანტიის წამოიყვანა სპარსეთის წინააღმდეგ, რომ დატყვევებული იყო იერუსალიმის პატრიარქი და უპირველეს ყოვლისა, რომ აი ეს ჯვარი და იერუსალიმის პატრიარქი გამოესყიდა, დაიბრუნებინა უკან ცხოველმყოფელი ჯვარი, ამის გამო, ესე იგი, ბრძოლა, ომი გამოუცხადა სპარსეთს, იმ დროს მეორე დიდ იმპერიას. მაგრამ ეხლა მე რა ვსწრები? თქვენ იცით, რომ წინვალე დიდებულად დაბრუნდა ჯვარი უკან, პატრიარქის დააბრუნეს იერუსალიმის უკან, მაგრამ მოხდა ესეთი რა, ჩვენ დედაქალაქზეა ლაპარაკი თბილისზე და იმიტომ არის ესეთ საინტერესო, რა თქმა უნდა ჯვარს ეხება ესეთ.
და აი ძმამდან რა მოხდა? სამწუხაროდ, ალბათ, ну, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ ქართველებმა მხარი დაუჭერეს სპარსელებს. Ну, რაღაც პოლიტიკური იყო ალბათ ეს. ურთიერთობა კარგად იყვნენ და ამიტომ ერაკლემ, ირაკლი იმპერატორს მოუხდა ქართველებთანაც ბრძოლა. და მოხდა ესეთი რა. სპარსეთი ხა ძალიან დიდი იმპერია იყო, ამიტომ ხაზარებიც მოიხმო იმპერატორმა ირაკლიმ და მოადგნენ თბილისს, ახლა რომ გავაცოცოთ ეს რა ჩვენ თბილისელები ვართ, აქ ლამაზად წარმოჩინდება ჩვენს გონებაში, მე რომ გავივით ქალაქში მოვიმოძრავებ, შეიძლება უფრო ცოცხლად წარმოვიდგინოთ აბილზე ეს სურათი. წარმოიდგინეთ თბილისის ციხეს, რომელიც შეიძლება ჩვენ მიგულისხმოთ. აი სადაც წმინდა ნიკოლოზის ეკლესია იქ არის. Ну, არის იქ არის აღმოჩენილი კედელი ძველი თბილისის, ну შეიძლება უფრო იქით იყო, ორთაჭალისკენაც იქნებოდა ალბათ კედელი. აი იქიდან ხარკუხის თარო წარმოვიდგინოთ, ესე გალავანი ასე გადმოდიოდა. ერთ-ერთი კედელი, ის უძველესი კედელი, რომელიც დღესაც შემორჩენილი ბეთლების, ქვემო ბეთლების თავზე, ეს ჩვენ გვინახია ძალიან ბევრჯერ ეს კედელი, სხვადასხვა ადგილიდან ისე ლამაზად მოჩანს ეს უძველესი კედელი, მერე მიან დააკვირდი ძმანო და დანო, სულ შემორჩენილია ორი რამ ეს კედელი და ნაწილი, ესე იგი დიდი კედლის ეს და ანჩის ხატი მეხუთე საუკუნიდან თბილისში რაც დაარჩა, სულ ეს ორი შენობა შემორჩენილია ნელი შემდგომ თავისუფლების მოედანზე აი ახლა რომ აღმოაჩინეს პუშკინის ქუჩაზე ესე იგი და საავტომობილო ტრასა გადადის ამ ძველ კედლებზე აი დაახლოებით ეს იყო თბილისი აი ახლა და ნარიხალა რა თქმა უნდა ახლა წარმოვიდგინეთ რომ ხაზარეთის მთელი ჯარი ხაზარეთის მეფის ხაკანის ჯიბღუ ხაკანი იყო მაშინ მოადგა მთელი ხაზარეთის ჯარი თბილისს მთელი ბიზანტიის იმპერიის ჯარი მოადგა თბილისს ამ რისხან ერეკლე იმპერატორის მეთაურობით და უნდა დაიპყრო ქალაქი მაგრამ ვერ დაიპყრეს ვერავინ ისე იყო გამაგრებული ეხლა რომელი ადგილიდან იყო ალბათ თავისუფლების მოედანზე ეხლა რო არის იქ იყო გააშილი ეს ჯან ალფაში ყავდა ნარიხალას მხრიდანაც მოკლედ რა მოხდა ეხლა რა თქმა უნდა, ჯერ უნდა დაეპყრო საქართველო, აღმოსავლეთ საქართველო, იმიტომ რადგან სპარსეთს უჭირდა, უჭერდა მხარს საქართველო, ამიტომ არ გამოდიოდა სპარსეთ ზურგში, მაშინ გამოვიდა ზურგი და დაარტყამდა საქართველო. ამიტომ აუცილებლად ჯერ აქ უნდა დაემარცხება. ამ დროს მოხდა ესეთი რა, უცნაური სასწაული რა. გადმოდგა ციხის უფროსი თბილისის გარნიზონის მამა და დანო და უთხრა დაუწყო ლანძღვა იმპერატორ ირაკლის. Ну, მე ხლა არში ამ ისტორიას, რომ იმპერატორმა ირაკლის თავის ძოლის სურათი, თავის ქალიშვილის სურათი გამოუტანა და უთხრა ხაზარების მეფეს, რომ შენ შვილს შათისო მივათხოვო ჩემი გოგოო და ამით დამოხვდეთ და მძახლები გავხდეთო და ძალიან საინტერესო ისტორია. Ну, ამას პოვერ. ძმანო და დანო. გადმოდგეს ციხის უფროსი ქართველი და უთხრა ну албат нарихаладан айх ро წარმოვიდგინოთ ერთ-ერთი варіанти შენო იმპერატორო რომელსა გასხენ წვერი ვაცისავ ხის წვერი რო გაქო და ისერი ვაცბოდისავ მოკლედ ხის წვერი რო გაქო და ხის ისერიო და ლანცხა და ლანცხა მაგრამ მოხდა ესეთი რამ იმპერატორი იყო წმინდა წერილის ძალიან დიდი მწოდნე და მოხდა ესეთი რამ ძმანო და დანო რომ იმპერატორმა გაიხა და იცით რა თქმა გაიხა რა მას ახსოვდა დანიელის წინასამეტყველის მერვე თავი ყოველ შემთხვევაში მაინც გადმოაღებინა მაგრამ უკვე დიდი სიხარული ჰქონდა რატომ აი ნახეთ გაწერია დანიელის წინასამეტყველებაში მერვე თავში დანიელი ამბობს თვალები ავიხილე, დავინახე. აჰა, დინარის პირას ერთი ბერძი, ანუ ეს ცხვარი. მამალი. ორი ქალს, ორთავე გძელი, ერთი ქა მეორეზე გძელი და ის გძელი უფრო გვიან ამოვიდა. დავინახე რომ ეს ბერძი ანუ ეს
სყვარი მამალი ირკინებოდა დასავლეთისკენ, ჩრდილოეთისკენ, სამხრეთისკენ, მოკლედ დაპყრობილი ყავდა ყველაფერიო, წინ ვერც ერთი მხეცი ვერ მდგებოდა და ვერც ვერავინ ახერხებდა მასთან თავდასხმას. როდესაც მიამას უკვირდებოდი, გამოცხადება ძმანოდა და აჰა, დასავლეთიდან ერთი ვაცი გამოვიდა, ესე იგი უკვე თხა, მამალი თხა. მთელი დედამიწის ნურზე გამოეკანა, მიწას ფეხს არაკარებდა, თავ ვაცს თვალებს შუა საჭირო რქა ჰქონდა, მოვიდა იგი ამ ორქიან ვერცთან, წვართან, დინარისპირას მდგომი რომ ნახა მთელი თავის ძალით და რისხვით მივარდა, მიუახლოვდა და დაეტაკა და ორივე ქა მოტეხა, ძალა არ ეყო იმას მამალცვარს, რომ წინ აღდგომოდა და დაანახა იგი და გაქელა და არავინ იყო ცხრის ხსნელი მისგან. მაშინ ძალზე განდიდდა ვაცი, ანუ ეს დასავლეთელი ცხვარი. ისა, ხო, ხა, ხა. როდესაც გარდა გაძლიერდა და ასე შემდეგ. ესე იგი, რა გამოცხადება ახლა თვითონვე პასუხობს ანგელოზი დანიელს. ორქიანი ბერძი რომ ნახე, მიდის და სპარსეთის მეფეებია. ხოლო ის ვაცი საბერძნეთის მეფეა. ეს რომ მოისმინა ძმანო და დამო, იმპერატორმა ირაკლი ჩატოლა კი არა ნამდვილადაც ეს ეხლა ის ხო წინასწარ მეთხრობა მიხვდა უკვე წინასწარ რომ ეს ომი მოგებული ჰქონდა. გამიგეთ? ამიტომ აღარ უნდოდა არც თბილისის აღება, იქ დატოვა სხვები და ჯარს უთხრა მომხევითო და რო წავიდა სპარსეთზე, უკვე სპარსეთში არის უფრო დიდი, მაგრამ უკვე გაგურისებული წამოიგინე ბეჭედი ჰქონდა დაკმული რომ ამ ომს ამ ობზოლას გაიმარჯვებდა და გაიმარჯვა და როგორ გაიმარჯვა ძმანო და დამო. გადაქელა და გამოქელა სპარსეთი გაანადგურა. ჯვარიც წამოიგო, განთავისუფლა პატრიარქიც იერუსალიმსა და დიდებით უკან დაბრუნდა. აი ესეთი საინტერესო ისტორია, ასე რომ ძმანო და დამო, დანიელის ეს წინასწარმეტყველებას რაღაცნაირად ჩვენი ახდა ეს წინასწარმეტყველება ჩვენ ქალაქზეც, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, აი ეს რაც მე მოვყვები, რა საინტერესო ამბავია, რომ გაგულისებული და გახარებული იმპერატორი და რა სიტყვები უთხრა იმართ თითქოს ლანძღავდა, მაგრამ ეს სიტყვები აღმოჩნდა ძმანო და დანო ძალის მომცემი იმპერატორისათვის და წავიდა ის ისე მიმოდა ჯარიც კი აღარ უნდა და მარტო წავიდოდა სამძოლოდ. ისეთი ძალა მიეცა. აი ეს მინდოდა მოკლედ მეთქვა, ეხლა კი აუცილებლად შევეხმიანოთ დღევანდელ დღესასწაულს. მე მინდა თქვენი ყურადღება მივაპყრო ეს გარემოებას. მაცხოვარმა 30 წლისამ დაიწყო ქადაგება და 3 წელიწად დახვარი იქად. მაგრამ უნდა მივაქციოთ ყურადღება, რა როგორი გარემო იყო ამ 3 წელიწად ნახევარში, რა ხდებოდა. კიდევ გავიმეორებ, ერთ ადგილს ისე წავიკითხავ, ერთჯერ წავიკითხია, მიმოდიოდა იესო მთელ გალილეაში. დაკვირდა, ასწავლა, ქადაგებდა სახარებას, კურნავდა ყოველგვარ შენს, ყოველგვარ უძრულებას ხალხში და მოედო მისი ამბავი მთელ სირიას და მოყავდათ მასთან ყველა უძრული სხვადასხვა სნეულით, სატანჯველით, შეპყრობილი, ეშმაკეული, მთვარეული, დაბლადაცემული, ის კურნავდა მათ და აედევნა დიდ ძალი ხალხი. მაინც რამდენი იქნებოდა დიდძალი ხალხი ხა რომ გამოვითვალოთ ზმანო და დამო. აქვე უმატებს მათე მახარებელს, გალილეიდან მოდიოდნენ, დეკაპოლისიდან, სირიიდან ხო მოდიოდნენ, სხვა სახელმწიფო იყო. დეკაპოლისი ეს არაბეთი იყო, არაბეთის პატარა ნაწილი, ესე იგი უკვე სხვა სახელმწიფო. ქვემოდან იორდანის გაღმიდან, ესე იგი სამი სახელმწიფო, რომელიც ეკვრა პალესტინას, მაშინ იქიდან ყველა მოდიოდა. აქეც ზღვა იყო, ამიტომ საიდანაც კი ირგვლივ მეზობელი სახელმწიფოები იყო, ყველა იქიდან დაიძრა ხალხი და შემოვიდა პალესტინაში, იმიტომ როგორია ბრმებს კურნავს ახლა, ვისაც სირიაში ბრმები იყვნენ, ოჯახები ბრმა ყავდათ, სახლში წარმოიდგინეთ, ახლა დაიძრებოდნენ, ბრმებზე იყო პალესტინა და ჩამოიყვანდნენ ოჭლებს, მუნჯებს, ხეიბრებს, წელში გადატეხილებს და ასე შემდეგ, 1000 უკურნებელსენი დავადებულ დღესო კი მოსწოდებ და ასე შემდეგ ძმანო და დანო, უამრავი ხალხი დაიძრა არაბეთიდან,
დაიძრა სირიიდან, დაიძრა იორდანიდან, თვითონ პალესტინაში გალია და იერუსალიმი და იუდია და გამომიდა ხალხიო და რამდენი იქნებოდა მაინც. მახარებელი გვეუბნება შემდგომ, რომ როდესაც მაცხოვარი გავიდა უდაბნოში, ეხა უდაბნოში ძნელია, ხო ამდენი ხალხი, მაინც გავა 5000 კაცი ქალების და ბავშვების გარეშე. ეს ნიშნავს, რომ 5000 ქალის და ალბათ ორ-ორი ბავშვი რო ამიღოთ, ესე იგი 20000 კაცს გაყვა უდაბნოში. მაგრამ ამას მოციქული მახარებელი არ ეძახის დიდ ძალს და აქ უდაბნოს გარეთ რო დაყვებოდა ხალხი, ეძახის დიდ ძალ ხალხს. ეს არის დაახლოებით 100000 კაცი ძმანობა და თუ მეტია. თქვენ ახლა გავაცოცხლოთ სურათი, გესმით 100000 კაცი დაყვება იესოს, როცა დაიწყო ქადაგება და ყურნება. და სამ წელიწად ნახევარს, აქ ვიდრე ჯვარცმის დღემდე, არ მოშორებია ამდენი რაოდენობა. ეს ჩვენ შეგვიძლია გადავამოწმოთ, ესე იგი ლუკას სახარებაშიც, იოანესშიც, მარკოზის სახარებაშიც, ლუკაშის და იოანესშიც ზმანობდა და ნო ამდენი ხალხი და იმდენად იღლებოდა მაცხოვარი ხო კაცური ბუნებისაც იყო და იმდენად იღლებოდა არის ადგილებისა წერია რომ უკვე აღარ შეიძლებოდა და ამიტომ ადიოდა მთაში, თვითონ განერიდებოდა ხოლმე მაცხოვარი და ისვენებდა. ან გალილეის ზღვას გადაფსურავდა და ასე შემდეგ. მოკლედ, თუ ხალხი იყო ისეთ ადგილებს სადაც ზღვა არ იყო, მთაში ადიოდა შემდეგ მაცხოვარი განერიდებოდა, ხოლო თუ ეს იყო ზღვის პირას, მაშინ იმდენი ხალხი იყო 100000 კაცი, რომ ზღვაში შედიოდა ნავიდან, როცა განკურნავდა, მერე ქადაგებას იქიდან დაიწყებდა ხოლმე ზმანობდა და ნავში ჯდომა. და ნუ აღარ გავაგრძელებ იმ ადგილების კითხვას, რომ ესეთი ძალიან ბევრი იყო, სატანს გამოჩნდებოდა მაცხოვარი იმ წამსვე, დიდ ძალი ხალხი გამოდიოდა მასთან და აი შეჩვენ და მოვიდა ჯვარცმის დღეს. მანამდე როგორც ხედავთ, ვერაფერს ვერ უშვებოდა, მანამდე ცნდოდა, მოეკლათ და დაეჭირათ ეს. მაგრამ აბა 100000 კაცი რომ ხარს დაგიჭერს, რაღა უნდა ეხნა სინედროს იმ ღეს ვიც ეწინააღმდეგებოდა, იმათ რა უნდა ეხნა ვიც ეწინააღმდეგებოდა ქრისტეს. და აი როდესაც უკვე 4 დღის აყროლებული გვამი ლაზარესი აღადგინა მაცხოვარმა, მაშინ ზმანოდა დანო, ვისაც არ წამდა ქრისტე, იმათ მათ სიწამს. ანუ მარტო ურწმუნოები დარჩა სინედრიონის ზოგიერთი წევრი, უმეტესი წევრი, კაიაფას მეთაურობით და ისენიც მიხვდნენ, რომ ეს ჭეშმარიტად ღმერთი, ჭეშმარიტად განკაცებული ღმერთი, ჭეშმარიტად მესიაა. იმიტომ როგორ უნდა შეიძლებოდა ეს, რომ არ მიხვდარიყო და გადაწყვიტეს, რომ მოეკლათ ქრისტე. რატომ? აი ნახეთ, იუდეველთაგან ბევრმა გაიგო, რომ ლაზარი აღადგინა იმ ურწმუნო იუდეველთან. თუმცა ბევრი მთავარი წერწმუნა მას, ესე სინედრიონის წევრებიც, მაგრამ ფარისეველთა გამო ვერ აღიარეს, რადგან სინაგოგიდან არ მოეკვეთათ, რადგან ადამიანთა დიდება უფრო უყვარდათ, ვიდრე ღვთის დიდება. აი ზმანობდა და ასე რომ ყველა მიხვდა, რომ ეს მესია იყო. გამიგეთ? და მაშინ იუდეველთაგან ბევრმა, რომლებიც მოვიდნენ მარიამთან და იხილეს, რაც მოახდინა და იბრძნეს იგი, ზოგიერთი მათგან წავიდა, ნათესავები ერთი ორულა წავიდა ფარისეველებთან და უთხრა, რაც მოახდინა ეს. შეიკრიბეს მთავარი და ფარისეველი სინედრიონი და თქვენ რა ვქნა კაცო? ეს კაცი მომ ბევრს ასაუბს ახდენ, თუ მიუშვით თავის ნებაზე, ყველა იბრძნეს მას. მოვლენ რომაელები და წაგვართვენ ჩვენ მიწასაც და ხალხსაც, მაგრამ აქ ერთზე კი არ ზრუნავდნენ დღევანდელი პოლიტიკოსები, ზოგიერთი ხესია, რომ სპეკულიანტობენ სამშობლოთი, ერი სინამდვილეში ახლა კაიაფას ერი აინტერესებდა, ამათ აინტერესებდა ის თავის პირადი, იმიტომ რომ დიდი შემოსავალი ჰქონდა, დიდი ძალაუფლება ჰქონდა და ამის ეს რო არ დაეკარგა. მაგრამ ამას ვინ უთხოდა? აი საფარქვეშ ამბობდნენ ერთმა მათგანმა კაიაფამ, რომელიც დემთავრობდა იმ წელიწადს, უთხრა მან, თქვენ არაფერი გაგეგებათ, ვერ მოგიფიქრებიათ, რომ გვიჯობს ერთი ადამიანი მოკვდეს ხალხი ქრის, ვიდრე მთელი ერი დაიღუპოს. ესე იგი იწინასწარმეტყველა კიდევაც ის, რომ გამოხსნა მოხდებოდა ჯვრი დუნები ზმანობდა და
და იმ დღეს გადაწყვიტეს რომ მოეკლათ იგი. ესე იგი რა გაქუჩებულები იყვნენ ზმანო და დანო წარმოიდგინეს რომ მიხვდნენ რომ მესია იყო გადაწყვიტეს მოეკლათ. გამიგე. აი როგორც ზოგიერთი ადამიანი ჩვენ ძველ ისტორიაში და შეიძლება ახალშიც მოვიყვანოთ რომ როდესაც ნახავენ რომ ძალაუფლებას კარგავ ქვაქვაზე უნდა ჩენილაო ფიქრობენ და რა ყველაფერს გააკეთებენ რომ ძალაუფლება შეინარჩუნონ. გამიგე? აი ესეთი რამ მოხდა იმ დროს. ესე იგი სამშობლო კი აღარ აინტერესებდა, ღმერთი კი აღარ აინტერესებდა, არამედ აინტერესებდათ მარტო თავიანთი კეთილი დღეობა. და ძმანო და დანო გადაწყვიტეს რომ მოეკლათ. სხვათა შორის აქ ერთი საინტერესო რამია, რომ გადაწყვიტეს მოეკლათ იოსებ არიმათიელი, რომელიც ჯვარცმასთან მივიდა, რომელმაც და ასევე ნიკოდიმოსი ფარული მოწაფე ქრისტესი, რომ ეშინოდა ცოცხალი რო იყო მაცხოვარი, მაშინ ეშინოდა რომ მოკვდა უკვე გამოაგზავნეს რომ იყვნენ ქრისტეს მხარეს. რატო? აი ამ კრებას ესწრებოდა. აი ხარ რა წაუკითხე ფარი სინედრიონის კრებას და როცა სინედრიონმა ესეთი გადაწყვეტილება მიიღო, მიაკურთხეს მანო და დანო და წამოვიდა, იმიტომ რომ მიხვდნენ რომ ესენი უნამუსო ხალხი იყო და მათ რელიგია კი არ ინტერესებდა და სამშობლო, არამედ თავის პირად კეთილ დღეობა. აი ამიტომ არის რომ სინედრიონი დატოვეს მათ და დადგნენ მაცხოვრის გვერდით. ეს ორი ფარული მოწაფე ძმანო და და ეხლა ნახეთ. დადგა გაცემის დღე, ხუთშაბათია ღამე. იუდა მიიყვანა ჯარი რომ ესე იგი მაცხოვარი ესე იგი გააკიდოს მაცხოვარი 21-ად უკვე აღებული აქვს ფული და ქრისტე რომ ჯვარს აწვა. და ნახეთ რა საინტერესოა. ჯვარცმის დღემდე მაცხოვარი კურნავდა ბრმებს, ოჭკებს, ყველანაირ ამოწყობას. უცხო ქვეყნებიდან ჩამოდიოდა უამრავ ფართატო, ესე იგი ამას ვერ მიხვდებოდა რომ მაცხოვარი იყო. ეს ჭეშმარიტად ქრისტე იყო განკაცებული იყო. ვინ ვეღარ მიხვდებოდა ძმანო და და უფრო მეტიც იოანეს სახარებაში წერია რომ ბერძნები ჩამოვიდნენ, ანუ ინგლისმება ევროპელები და მოითხოვეს ქრისტე განახეთო, ესე იგი იქაც კი იყო გავხელებული ხმა. როგორი საქმეა, რომ ესეთი რა 100,000-ობით კაც პურნავს მაცხოვარ და წარმოიდგინეთ რომ ბოლო დღეა, აი ამ დღემდე მაცხოვარი სულ სასწაულებს ახდენს. აჰა მოვიდა ყველა, კაიაფა მოვიდა ესე უბრალოდ ყველა, კაიაფა წარმოგზავნილები იუდა და ნახეთ ბოლო სასწაული და გააკეთა მაცხოვარმა. იუდამ წაიყვანა რაზმი მდემთავართა ფარისეელთა მხლებელი და მივიდნენ იქ ლამპრებით. თქვენ ბევრი ნამყოფი ხართ იერუსალიმში, მივიდნენ გეთსამანის ბაღში. ჩირაღდნებით, საჭურველი იარაღით, იესო იცოდა ყველაფერი რაც მოელოდა და გამოვიდა და უთხრა მათ, გამოვიდა ქრისტე. ვის ეცე? მიუგეს მას იესო ნაზარეთს, ვერ იცეს. ესე იგი მაცხოვარმა კიდევ ერთ სასწაული ანახა, რომ იქნებ მიხვდე დაზემოლი. იმიტომ რომ ქრისტეს ხო იცნობდა ყველა იუდას და ყველა იცნობდა. ვის ეძებ? მიუგეს მას იესო ნაზარეთს. ეუბნება მათ იესო, მე ვარ. მაგრამ ვერ იცნეს და ასე მიაქციეს ყურადღება, დადიან ეხა ეძებენ იუდა მათთან იდგა. როცა უთხრა მეორეჯერ, მე ვარო. არა, ხო ახლა ნახე რა მოხდა. მე ვარ, ეუბნება და ვერ იცნეს. так мацхвари ахтес дит сасаус როცა უთხრა მე ვარ თემა ჯგუფმა უკან დაიხიეს და მიწაზე დაემხო. ანუ მაცხოვარი ნახე რა გაკეთა, მივიდნენ რომ დაიჭირონ მაცხოვარიონი, მე ვარ ვერცნობე ეს ერთ სასაულ, მეორე უცებ მთელი ეს ჯარი ერთ სამინაბჯირო წარმოიდგინო სწრაფად უკან დაიხიეს, ქრისტემ გააკეთეს და დაიხსნენ ყველანი სულში წარმოიდგინე. კიდევ ვერ ხვდებია, უბრალოდ კი ხვდებია, მაგრამ არ უნდა წარმოიდგინე რა არის ძალაუფლება. ბოლოს მე დავამთავრებ, ძალაუფლება და სიყვარული, აი ამ პატიმოყვარული სიყვარულის, ამ პატანული სიყვარული თავის ძმანო და დანო. ბოლოს დავამთავრებ მე იოანე უკროპის შეგონებით ზუსტად, აი რა დიდი უბედურებაა ეს რაც დაემართათ მათ, ვინც ქრისტე უარყვეს და მიზეზი ამის რა იქ ხო დაემართათ ადგნენ ეხლა ისე ხო ნახეს ეს ასე.
כולם כתחה, מביס את זה. מה אתה תחל את זה? ירסון עזרוס. מה צוואר? מי סגג את זה? הוא אין חדה. טוב, אוקיי. נסם את דאו שאו פעם מדע. כתחה מתמרמת, כי מה שירז מה יצנס. דעתי את המדעים דאו, יהודם ולטרו. חלב למה? שייפרס. ירסון עזרוס. שקרס את המיר, מה נסקה יפרס. היצמן עוד אדם, רק צחדבה ובססאולי. נחיו הרדחית. איך לה, מורץ מוכדה, או יצית מלאפר, רוגול גאס אמרטלס, דה מיוסאג'ס, איזה גיג'ואר צמד, דה נחיו הרדחייה לו ססאולי ביארו אופטניה. מה נמדם? שרבדני הוא אמר ססאולי, חסד גאי בולי. פה, סעדן ישמר, כי אבא מוחתי נוסס דה, מוחתי נוסס דה, אהרם לגמי מוחתי נדה, אהה, נחית רמור. אמיתו, וין סמה, סמבות, אימד גל, זמן עוד אדם, דאיך איסקי הרי אינטרסס, רומרת לך, מרתי ארסה בוזדה, אם עשה אינטרס, תאבי סורסים דיסו, ביס גמר כלבה, תאמית לו מבור סמס, סעדן ישמר, תדעס אשם, איך הג'ואר סעצרס, מה צחור? תנחת רחתם, מר שסעתי דענו סם סעד, זה דריסה מסעתי, נותר מולינו, מצחר סעתם דענו, תשני דרועית, סם סעתם דה, איסע, תור חוד, תור מת, סעתי דע, סם סעתם, דגס מית איזה רוגו לישוע דריה. זה דבנם דע. תן לי כך ענה בנהל ממורס. המיס מרור גידו אל מכתב. צער בו איגן, תחוי הוא לבודד. אבא תוך מרתיך, רוח תינס עשו לגעד מודי ג'ולי דע. צער בו איגן, ג'ואר סעצו, זה דבנם דע. סמי סעתי, תוק אידאו, אידאו גונו רבי, ורכתב עוד אין זמן עוד אדם, ופרוס אתו יש אפרטאו לבסו ארצליס. דע, מצחו על מטבח, מתות שמורד מימתו, אשים איתו תקוע זמן עוד אדם, ומצחו על סנוד ההגמה, ג'וג'ו חתורי סעת הג'ואל, תליה, בולום, וג'וג'ו חדשי ערריך מרתי, עמיתו מזדה פיקסי רסג יש, רוב רק מימתו, אגמרתו, ניש נפסי מסוג, מן בולום דתאי תמינת, ג'וג'ו חתורי סעת הג'ואל. דה שולי גנותה, דה אחת עד לסקרי צבן לגאיך אורה. יש לי, מה את רחה? מה את חולי ג'ואר שפסטרוס גאיך? קרי צבן. מה לידה דבלם? שאיזרה, דדה מצעיסת איזלי, רונקד לבידס כדאי, פלגה, ירוסה. צער מועד גינת, איך? הקידם לא אומר מכתבי לו, ג'ואר שגאה קורא, זה דבלם, מצעיץ ולסיסרו, די קצת מלבדי, סמר חבי גאיך סנבא ובגן שאני מולי צמידה נשכאו לי אז בגן, גם הוא מגן סמר חבי דה, שם מגן צמידה קלאצ'י, ועושה את שוונן. זה מיינס, מנו דדנו, אלא הוא נראה בה עם הסתכמה, מרת מבוי צ'וונו ססאו. עמי שמדל, נוגה רבי סמוגן מוהו, התאו שצמנו דדנו, עשיתי עזרי, נורץ וורצמונוס, נורץ מורצמונס, רמת נחר, הוא מדורי בה, צמנו דדנו. טוב, הוא לא סעצת גם מצחור. יש את חור, יצאות אין סין נדריון ישראל, מי ידן את האות חרסת? צוילת בה. ומצחור יעסק, עוד הפולי מצס, ותחר איתו, לא? מוי פרס, עם אתו, רפיה. מוצא פעד, מה אותם חולות, אורי, צוילת, ופרוסט סמי, ירתי מדגני, דידי אלבטו, ביתקרתו אליה, יש איכו אסיסטאו את זמן דדנו, ארמושו ביתקו הדוגלי, יש את זה אליה מסחורי בשי, דה, מן, יש ארמיכו, פולי דתקו, דאות חרב, סיני דרל, קאייה, פסדה, מטוולת, סעדה שויקנביו, מסחורי בשי, יש את זה אליה, חוול גן ביקדה כפרו קריסטי אסגה, דה חוול גן ביתקוינס, הונה מוסובס, מיעוד חרב, סינדריון ישראלוס, אי זמן עוד אדם, רמין עוד אמת כבר, רום, אי עשיתי סאוץ לבח, תבוד הרו, אמדניס עשהו למועגיס, ששמר איתת מסיעי בו, דה, אי בורות אבא, רעשה שינה לבח, רום ג'ואס, עצרס, מצחוארי, מגרנו לא אסטרק, ואילם ויציטרו, מצחוארי, תאו איסי צאווי דה, נאוזזה, צפן העירה, דה מוכתבודה, צמות חיסגח סנדה, צפן העירה, דה מוכתבודה, אדמייתה, צחורם. היה חבר, דאוון תאורם, יהיו אנו אקרופידי סיטווית, מגרם, מנם דה רדרן, התחרית רוב. צמינדה צער שיגדה ושוי ססלו בפואזיה שי, מה, רמו דני מה, איסא יצינה סמת וליס, בסמות שתאוי דה, ואתה רנת וצגי איתך דרבנדה לדריס, נו, ג'ואר תאפן שזה ג'וריס, סיימת ג'וריס, שסחי. דידה ואיקי ליבה ניסה, שזה דמוי ציוס. איפה ריסיתה, פיץ' ויתה דנת ויתה ארד במה. נחת רצינה סמת וליבה. שכן, איצית חוב, רום, לא דמה.
ისაშენ ცოდა უნებლიე დრო ჩაიდინა ესე იგი აブラამი იყო მისი ბიძაც მაგრამ სულიერ მოძღვარიც აღსარებაში უთხრეს და აブラამმა მისა საშინელი რა თქმა უნდა ამ ცოდვის შესაბამისი საშინელი ეპიდემია ფიჭვი ნაძვი და კიპარისი გამხმარი აი ოდენ რაღაც ამხელა გამხმარი კიპარისი ნაძვი და ფიჭვი აიღო შეკრა უთხრა ამ ადამიანზე ეს ჩარგო და უთხრა აი ამ ადგილზე მოიტან წყალს და დაასხამდა უდაბნო ადგილი იყო ეს ადგილი არის ქართველთა ჯვრის მონასტერი ზმანოდათან აი ამ ადგილზე დაასხამ წყალს და წყალი უნდა მოეტანა ამ სიცხეში კილომეტრებით და ლოს და მრავალი წელი დიდი მანძილიდან მოკონდა წყალი ლოს ეს რო წარმოი და უსხამდა და აブラამა უთხრა მაშინ გეპატიაო როცა ეს აყვავდება და გაიხარდა ну ეს თითქმის შეუძლებელი იყო ამის გახარება მაგრამ აი ღმერთს მიანდო აブラამა და მრავალი წლის ძალიან ბევრი წლის შემდეგ მართლაც გამოიღო ამ აი ნაყო და ის გაიზარდა სამი ხე ერთად შეზდი ეს ხია მერე რომ მაცხოვარი ჯვარს აცვეს ეს ხე მოჭრეს და მან დაწყვეს ამ ხის მასალაზე გააკეთეს ჯვარი და მაცხოვარი ჯვარს აცვეს ნახეთ დიდება ლიბანისა შეზე და მოიციოს იერუსალიმს კიპარისიდან ფიჭვითა და ნაძვითა ერთგვა ამაზე დიდი ძმანო და დან წინასწარ მეტყველება რა უნდა იყოს დიდიდოს ადგილი წმინდა ჩემ გოლგოთა ადგილი ფეხთა ჩემ და ვადიდო მოვიდოდნენ შენ და მის შიში ძელი და წარმართებიო მოვიდოდნენ რა ხდება დღეს იერუსალიმში ხარ დაფო რამდენ და დაიჩოგონდა ფეხთა ერთდა დაერქონდა ყველა შენი მოძულეო პროცნინეს ამადის ამაზე ბიწინასამეთქვა და გიწოდო იერუსალიმ საუფლო ქალაქი მე ესე თავდება უფალი გეყოლება საუკუნო ნათობათო ან გაიხსენეთ ეს უკვე მეორედ მოსვის შემდეგ როცა ახალი იერუსალიმი იქნება გაიხსენეთ აპოკალიფსის იგივე გამოცხადება სადაც ზეკი არ ანათებს არამედ უფალი ძმანო და და ეს ბოლო თარიღება და დავთვალოთ ხო, სანამ ამ პატარა იმას წავიკითხავთ, მე მინდა ლუკას კრანახის ეს არაჩვეულებრივი მხატვრის სურათი ნახოთ. ჯვარცმელები, როგორი ხალხია ძმანო და დანო, რა კარგად დახატა ლუკას კრანახი. ეს სამ, ეს ოთხი. ესე იგი, როგორი სულის მატარებელიც იყვნენ, ბინძურები ძმანო და დანო და უსინდისები, ის გამოხატა სხეულში ლუკას კრანახმა და უბრალოდ ისეთი კარგია. ამიტომ ვინმე რა მას იტყვის, უნდა გაიხსენოთ ეს სურათი და უთხრათ, აი რა სასღრები იყვნენ, მაგათ როგორ უნდა დაუჯეროთ, შეხედეთ რა ზგვანა ძმანო და დანო. მე ამ სურათს დავწერ და ნახავთ საილუსტრაციო, გეჭიროთ და მე სათქე დავდო. საილუსტრაციო იმისა რომ რა საშინელება ძმანო და დანო უღმერთოდ ხოფნა რა საშინელება და აი შეგონება იოანე უკროპოტის დაწვეცა მოწმენო მოსდგეთ მივსდებდეთ ქრისტეს რამე თუ მრავალი ქონა ცნეულებანი და უცნეულებანი სულიერ და ნებავს მას საყიერსა ყოველთა განკურნება მოუხდეთ მას შეურდეთ და ვევედრნე ნახეთ ახლა ხაზი მაგას ნუმცარას ხორციელსა თხოვთ ძმანო და დანო აი ბოროტება თავი და თავი ყოველივე ბოროტების ძმანო და დანო ჩვენ პატიმოყარებ ამპარტავნებ ბის გამო გვინდა ეს ხორციელი დიდება პატიმოყარეობის გამო და ნურცა რას ხორციელსა ვითხოვთ არასოდეს არ ითხოვთ ამ ქვეყნიურს იმიტომ რომ თუ ჩვენ ამ ქვეყნიურის თხოვნას დავიწყებთ ახლა ეს ამ ქვეყნიური იმას კი არნიშნავს რომ ახლა თუ ფერწიმეთ ან გარდა ლოცნობ ეს არ არის ამ ქვეყნიურის სხვა რამეზე ამ ქვეყნიური ხო გესმით რა რომ უნდათ ერთხის მოყარეობა და ასე შემდეგ იმიტომ რომ თუ შენ ითხო ამ ქვეყნიურს ვერასოდეს ვერ აღიქცევ ის მოგეცემა ის გინდა ის მოგეცემა ის გინდა რასაც მეტი მოგცემს აი ის უნდა მიიღო და მაგრამ თუ შენ ეს ასე ილოცე და ესე ითხოვე შინაგანი გახდები იმდენად პატი მოყარე ძმანო და და რაც ვართ ეხლა რა არ დავიწყოთ და შვილებს ეს გადაედებათ
და იმით ომარიან მერე რომ შვილები ესეთი პატივმოყვარენი არ მუშაობენ, არაფერს არ აკეთებენ, მერ ნარკომანები ხდებიან და ასე შემდეგ. იმიტომ რომ რა ხდავთ ესეთ იმას ვიმკით. ნუნც რას ხორციელსა ვითხოვთ, არამედ მოტევება იცოდვათა ვითხოვთ. რამე თუ მზად არის მოცემა უკეთ სურველი მხურვალებ ვითხოვ სურველ. დაუტევოთ ხორციელი, ყოველივე და სულიერსა ვზრუნვიდეთ და ვცრემლეოდეთ ცოდვათა ჩვენთანაც. ხოლო ვეგრება სათანა მოღვაწეობისა ვაჩვენო, მოსწრაფება კეთილი. ძმანო და დანო, აი თუ ჩვენ ასე ვიზა, ის სათხოვარიც მოგვეცემა, რაც ამ ქვეყნიულია და რაც საჭიროა ძმანო და დანო. შესრულარი ხო, მოგეცემა აუცილებლად. და სიტყვაზე ვამბობ, თუ არ მოგეცა, შენ იმით გაიმარჯვე, შენ უპრეტენზიო კაცი იქნები, უპოვარი კაცი, შენი შვილებიც ასეთები იქნები. ჩვენ ეს გვინდა, მეტი კი არა. წარმოიდგინეთ ახლა ჩვენი შვილები რომ თუ ესეთები აღზარდებ და ზოგჯერ აი შვილმა რომ გითხრას ხო შენ რომ მოგივიდეს რაღაც ეს პატრიმონიალური ცნობა ფულის სიხარბე და ასე შემდეგ დიდების მოყარეობა და ბავშვმა რომ გამხილოს არა мама რა გვინდა ეს ხო ყველაფერი წარმავალია არ გაგიხარდება ხო და ასეთები უნდა ვიყოთ ჩვენ ასე რომ არაფერი არ არის სათხოვარი ერთის გარდა რომ ერთმა წოდები გვაპატიოს მანა და დარ და ვიყოთ სულიერად გაძლიერებული და უფოვანი. რათა ესვეთ განმეშორებოდეთ სრულიად ბოროტებასა და მივემხიოთ მარადიულ ბედნიერ ცხოვრებას ღმერთთან. ამინ. ეხლა ვიგავთ და მივემხიოთ